ღამე არ მძინავს. სიტყვებით ვერ გამოვხატავ იმ რაც ვგრძნობ. აი უსუსური ვარ, აი რო უყურებ და არაფრით შემიძლია მევეხმარო. ვიღაცას ვამსგავსებ ქუჩაში, ეს მგონი სადღაც შემხვდება. ვერც ვთხოვ რომ გადამირჩინოს შვილი. ორი მცირეწლოვანი შვილის მამა, 41 წლის ოთარი უკვე 6 თვეა გონს არ მოსულა. ძილის დროს თავში დიდი რაოდენობით სისხლი ჩაექცა. ტვინს ჟანგბადი აღარ მიეწოდებოდა. ახალგაზრდა კაცი კომაში ჩავარდა. მისი გადარჩენის 1%-იც კი არ არსებობდა, მაგრამ უფალმა ნამდვილი სასწაული მოახდინა. ამჟამად ოთარს თავის ნახევარის ფეროდან ცვლები აქვს ამოღებული. შეხედეთ მის სხეულს, ჩონჩხად არის ქცეული ნახევარი წელი გაუნძრევლად წოლისგან. მივმართე პირდაპირ მერს კალაძეს, თუ თქვენი სარეზერვო ფონდიდან თხოვთ გამიწიათ ფინანსური დახმარება. პასუხი მომივიდა, რომ მერიას ამჟამად არ აქვს შესაძლებლობა გაგიწიოთ ფინანსური დახმარება. მერიამ უარი მითხრა, ჯანდაცვამ უარი მითხრა, სხვა რაღა დამჩენია და აი თქვენ კეთილ ადამიანებო მოგმართა თხოვნით, რომ თუ შეგიძლიათ შესაძლებლობის ფარგლებში დამეხმარეთ. გევედრებით შვილი გადამირჩინეთ. თვეში 6700 ლარი მხოლოდ კლინიკის არის გადასახდელი. ამას ემატება მედიკამენტების თანხა. მოხუცმა მშობლებმა უკვე ყველაფერი გაყიდეს, რაც კი რამ ებადათ. 6 თვის განმავლობაში ისინი ყოველთვიურად დაახლოებით 10,000 ლარამდე ხარჯავდნენ შვილის სიცოცხლისთვის. ახლა კი გასაყიდიც აღარაფერი აქვთ. ამაზე მეტი სიმწარე რა უნდა იყოს ღმერთმა, არამედ შვილი ცუდად არ გაუხატოს, ღმერთმა ყველა ჯანმრთელად ამყოფოს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.